და ჟურნალის სისტემასთან დაკავშირებით, ვიცით რომ პროცედურები დაიწყეთ გუშინ, აი რომ გვითხრათ, რამდენად შესაძლებელია რომ ეს მოხერხდეს თქვენამდე, ჩვენთან საუბრობდა დავით სუფაშვილი და გამოეხმაურა თქვენს ინიციატივას. Мы говорим, это есть PR трюки, мართველი გუნდის ხვიდა ყურადღების სხვა თემაზე გადატანა და კონტრშეტევა ერთგვარი და არ არის ამის რესურსი პარლამენტში, რომ ეს გადაწყვეტილება გავიდეს და დამტკიცდეს. რას ვიტყვით ამასთან დაკავშირებით? კი ბატონო, ოპოზიციას და მათ შორის მართველი გუნდის წინა წელსაც ეჯერა, რომ ის კონკრეტი რომელიც ჩვენ დავამოყვეჭეთ სულა შეგნებულა და რაზეც პასუხისმგებლობას მიიღებ. არეჯერალო ეს ასე მოხდება, თუმცა მე ტრიბუნიდანაც გავაკეთე განცხადება წინა დღეს გახსოვთ უსამომრწმენობის დომა, რომ ფაქტის წინაშე არ დამდგარიყმა, რომელიც გამოკეთე ჩავარდებოდა. ანუ ეს მოხდა ის, რაც ჩვენ განაცხადეთ და თქვით ღიად. ასევე ღიად ვაცხადებთ ახლა ჩვენი მოქმედების მეორე ეტაპს, რომ გვაქვს სურვილი, რომ შემოვიდეთ კარ პროექტი, რომელიც უზრუნველყოფს ქვეყანაში გადასვლას სრულად მაჟორიტარულ სისტემაზე. ასეთი გამოსვლები მრავალ ქვეყანაშია, 90-ზე ქვეყანაშია შერეული, სადაც ფიგურირებს მაჟორიტარული სისტემა და ასევე სუფთამაჟორიტარული სისტემის ქვეყნები, ასეთია დაახლოებით 37, და მათ შორის არის ამერიკა, ბრიტანეთი, საფრანგეთი, კანადა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ის რომ უმრავლესობაში დღეს იმ სხვათა რაოდენობის მოპოვება, რომელიც ინიციირებს, ის იქნება საკმარისი, ანუ 76 ხმა, მისი მოგროვება არარეალურია, სწორედ ამიტომ ჩვენ ავირჩიეთ მეორე ალტერნატიული გზა, რომელსაც რეგლამენტის განსაზღვრავს, ანუ ინიციირებისათვის საჭიროა 200,000 ხარდამჭერის ხელმოწერა და სწორედ და მაშინ უკვე ხდება ფაქტურად ინიცირებული კანონპროექტის განხილვა და ის უკვე რეალობასთან კიდევ უფრო ახლოს იქნება. 113 ხმას მოაგროვებთ თქვენი აზრით, შესაძლოა ის კონცესიის 113 ხმა, შესაძლოა ის 113 ხმა, მაგრამ საკმარისია ასევე 100 ხმას, მაგრამ ამ შემთხვევაში დაჭირდება შემდგომ პარლამენტსაც შესაბამისი ცვლილების დადასტურება. თუმცა აქედია დავაცხადებთ, დღეს რა თქმა უნდა 100 ხმის მოგროვებას რთული იქნება, თუმცა ჩვენი სტრატეგია არის არაფოთ მოსახლეობაში იმისათვის გასვლა ხვათა რაოდენობა, ანუ 200,000 სავალდებულო ინიციირებისათვის ხმა მოაგროვოთ, არამედ მაქსიმალურად მოახდინოთ ინფორმირებულობა და მოსახლეობაში ჩემი აზრით ისედაც მოთხოვნადი, რომ მაჟორიტარული სისტემაზე იყოს ქვეყანა გადასული და თითოეულ რეგიონს საარჩევნო ოლქს ჰყავდეს თავისი მაჟორიტარი, ანუ მოსახლეობას ჰქონდეს საშუალება, რომ პირდაპირ აირჩიოს ღიად ესა თუ ის კანდიდატი, პოლიტიკოსი თუ საზოგადო მოღვაწე, რომელიც იქნება მის წარმომადგენელ პარლამენტში. ასევე ჩვენ ვაპირებთ, რომ მოთხოვნადი გავყადოთ კიდევ უფრო ხმამაღლა მოსახლეობის მხრიდან. და თუ მოსახლეობის უდესი ნაწილი, რის იმედის მე მაქვს, რომ აირჩევს გზას, რომელიც პრაქტიკულად დაიტოვებს ბერტენს, რომ მის ხელში იყოს თუ პარლამენტი რა შემოგვიურდა დაკომპლექტეს, მაშინ ხმათა უმრავლესობით, ანუ საზოგადოების ხმათა უმრავლესობას გულისხმობ პარლამენტი და პარლამენტში დეპუტატთა უმრავლესობა, თუ კი ისინი არიან საზოგადოების ინტერესების დამცველი პარლამენტში, რა თქმა უნდა ისინი დადგებენ იმ ფაქტის წინაშე, რომ მათ ამ ცვლილებას დაუჭირონ. ბიძინა ივანიშვილთან შეთანხმებულად მოქმედებთ? ხშირად ისმება ეს კითხვა, მე არ მეკითხო, ასეთი კითხვები ისმება, იყო კანონპროექტის დამოხრუჭების დროსაც თითქოს ეს იყო შეთანხმებული, მაგრამ მინდა გითხრათ სრულად ღიად, რომ ეს არაფერი შეთანხმების საგანი არ იყოს, სწორედ ამიტომ ჩვენ ჰქონდა სამი რაუნდი შეხვედრის უმრავლესობის ფორმატში და ბატონ ბიძინასთან ჰქონდა პირისპირ შეხვედრაც, რასაც ჩვენ ამ საკითხში ვერ შევთანხმდით და საბოლოოდ იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ ყოფილიყო ღია კენჭის პრესკვერტის ცნობილია. მას შემდეგ, ანუ ჩვენი ბატონ დიმიტრი, შეიძლება ითქვას, რომ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგი იყო ღია? დავასრულდა კალაკითოზე გასულა. ანუ მეორე ეტაპი, როცა ჩვენ დავაანონსეთ ის საკანონმდებლო რაზეც უკვე გესაუბრებ, აი ამის შემდეგ და არც მანამდე უკვე ორი დღით ადრე თავს ხაფავს, მე ბატონ დიმიტრისა შეხვედრა არ ქონია.
ეხა თქვენ კითხავს პოსტებს ეაბოლებ. ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ მიგიქვათ, ესე გამოდის, იმიტომ რომ პარტიის ლიდერია, პარტიის თავმჯდომარე და რამდენიმე თვის განმავლობაში პირველი იყო, რომელმაც განაცხადა, რომ ქართულ ოცნებაში კონსენსუსი იყო და პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე დაიწყებოდა კონსულტაციები და მიიღებდნენ ამ კანონ პროექტს. მე როგორც ლიდერის წინააღმდეგ რა თქმა უნდა არ მივიდა, მაგრამ ამ რა თქმა უნდა დაწილში ჩვენი ასთა თანხმობა ვერ მოხდა. Да ჩვენ ვიღებთ ის გადაწყვეტა, რაც უნდა მივიღოთ თითოეულ დეპუტატს საკუთარი პასუხისმგებლობა. ამიტომ გუნჩი საბოლოოდ იქნა მიღწეული შეთანხმება იქნებოდა თავისუფალი კენჭის პრაისი, რომ ჩვენ არც გუნდური წესები არ დაგვიღებია, თავისუფალი კენჭის პრაის დროს თითოეული დეპუტატი გუნდის წინაშეც არის პირნათელი ლიმოსის გადაწყვეტება, რასაც თვითონ ჩათვლის საჭირო. თუმცა აქვე მინდა გითხრათ, რომ იმასთან დაკავშირებით, რომ პრიორიტეტს ვანიჭებდი, ანუ უპირატესობას ვანიჭებდი მაჟორიტარულ სისტემას და პროპორციულ სისტემაზე გადასვლას თვლიდი ახლა ნაადრევად, არაერთხელ განიცხადებდა ძალიან ბევრ სააგენტოზე ეს ინფორმაციები დევს. ჩემი კომპრომისული ვარიანტი, როცა 2024 წელს დავთანხმდი გუნდს იმისათვის, რომ ხარი დაბეჭირა პროპორციულ სისტემაზე ამ პერიოდისათვის გადასვლას, რომ ეს ყოფილიყო ერთიანი გუნდური გადაწყვეტილება, აქ იყო ჩემი მოთხოვნა სააგენტოზე ასევე დევს, რომ ქვეყანა შეეძლო გადავიდეს 2024 წელს იმ მას შემდეგ, რაც თვითმართველობა იქნება ძლიერი და მაჟორიტარული როლი არ იქნება საჭირო, რომ ასე ვთქვათ, ინტერესები ქვეყნის და ამ შემთხვევაში უბრალოდ მოსახლეობის იყოს დაცული. მე ეს პირობა მქონდა, ამიტომ იყო ჩემი ასე ვთქვათ, პირობადებული კომპრომისი პირველი მიღებული, მაგრამ 2020 წელს დაადრევად ამ თარიღს გამოტანა პროცესი გადასვლა უკვე პირველი პირობა დაარღვია, თუმცა ახაც ნახე გუნდთან კომპრომისი იმ პირობით, რომ რაც ვიგრძნობ გამარტება, რომ თუ ჩვენ ამას გავაკეთებთ 2020 წლისათვის, გახსოვთ, რომ 2021-ის ბოლოსება ეს კიდევ უფრო დააჭარა, თუმცა მანამდეც იყო გუნდში დამოკიდებულება უმრავლესობაში პროპორციულ სისტემასთან გადასვლის თაობაზე, მაგრამ იქ იყო პირობა, რომ ეს დაამშვიდებდა ქუჩას, დაამშვიდებდა ოპოზიციურ სპექტს, დაამშვიდებდა საზოგადოებას, მთლიან ქვეყანას, მაგრამ თქვენ ნახეთ რა როგორც განვითარდა მოვლენები, კიდევ უფრო მაღალ ხარისხში დაიწყო დისკრედიტაცია და შეტევები ყველა სახელმწიფო ინსტიტუტზე, საჯარო მოხელეებზე, მათ ოჯახებზე, შავი პიარი თითოეულ მათაგანზე, ასევე საპატრიარქოზე ნახეთ თქვენ როგორი გალაშქრება, პრაქტიკულად იყო სპეცოპერაცია, შემდეგ პატრიარქი, ანუ მათ უკვე დაიწყეს თავისი გეგმის ბოლო აკორდის განხორციელება, რომ ყველაზე ძლიერ ფუნდამენტურ საყრდენზეც საზოგადოებაში დაეკრათ, ეს იყო რწმენა. რა თქმა უნდა, მე ჩემი კომპრომისი მოვითხოვე პირობადებული გუნდთან, რომ რატო არ მივიღეთ ის, რაც იყო გათვლილი, ასე ვთქვათ, ბოლო დილი, რომ სტაბილურობა იქნებოდა და რა თქმა უნდა, ჩემი კომპრომისი უკვე იმ წუთას აღარ მუშაობდა ჩემში და უფრო მეტის დავინახე, რომ ნაციონალურ მოძრაობა თავისი გეგმით მიდიოდა მათ ხელისუფლებაში მოსვლის მხოლოდ ერთი გამოცდილება რევოლუციური გზით და მათ ამ სცენარის სისრულეში მოყვანის, ასე ვთქვათ, დასვლის ეტაპზე გადავიდნენ და მე დავინახე რისკი, რომ ქვეყანა დადგებოდა გრძელვადიან პერსპექტივაში და ეს გრძელვადი არც ისე შორსაა 2020 წლის არჩევნების შემდეგ, როცა საჭირო გახდებოდა კოალიციური სისტემა, მთავრობა, მთავრობის დაკომპლექტება და ამ პოლიტიკურ ველზე, ამ პოლიტიკურ სპექტრში, ამ ოპოზიციურ, ასე ვთქვათ, დესტრუქციულ ძალასთან კოალიციის ჩამოყალიბება იქნებოდა რის ფაქტორი, რომ იქნებოდა ქვეყნის პოლიტიკური ცხოვრება ხევადი თავის მთავრობასთან ერთად, გახდებოდა საჭირო ვადამდელი არჩევნა, ეს პრაქტიკა ჩვენ მსოფლიოში გვაქვს და მოლდოვას შეგიძლია სულ რამოდენიმე კრიზის წინანდელი თუ თვის წინანდელი კრიზისი, დამდგარი კრიზისი მოიძიოთ და ნახოთ და ჩვენ რა თქმა უნდა დავამოკლოჭეთ ეს კანონპროექტი, რაც სახიფათო პერსპექტივას უნდა ქვეყნას. და მეორე, რომ ახალი პროექტით, ანუ პროპორციული სისტემით დავასრულებთ შეიძლება სულ ერთი, სულ ერთი წელიწადია და მეორე. დავასრულებთ, არც ერთ კითხვას არ გაურბივარ და არ წავალ სანამ არ მოწვა. მაგრამ ისინი უკვე ბერჯეტა იქნება ახალზე. არა, რა ვთქვა, და მეორე თავარია კიდევ აქ, რომ პროპორციულ სისტემაზე გადასვლა საშუალებას იძლევა, რომ პარტიები, რომელთაც ძალიან ბევრს ასე ვთქვათ, ძალიან დაბალი რეიტინგი აქვს, წარმოიდგინეთ 12 პარტიას ერთად აღებს 1% მოსახლეობაში მხარდაჭერა და ის გახდებოდა ფაქტობრივად სამალავი იმ კარგად ცნობადი ჭალებში, რა თქმა უნდა, პოლიტიკოსებისათვის,
საზოგადოებისათვის სახიფათო სახეებით და წარსული ყველა საფრთხეს ამნეზია აქვს მოსახლეობას და ამით გაუჭირდებოდა მოსახლეობას არჩევა და გაუადგილდებოდა პარტიებს და მასამფარებელ პოლიტიკოსებს პარლამენტში შემოსვლა. ეხლა გისმენთ თქვენ. ჭირდება თუ არა საკონსტიტუციო ცვლილება, ანუ 113 ხმა თქვენ ინიციატივას და აი, ნუ გასაგებია შინაარსზე საუბრობთ, მაგრამ რეალურად როგორ აპირებთ, რომ მეს რეალობა უკვე აღხსენი, მოაგროვებთ 210 ხმას. პარალელურად თემას საზოგადოებაში კიდევ უფრო აქტუალურს და კიდევ უფრო ღერაც გავდით. ისროს დეპუტატების 113 ხმას როგორ აბა მომისმინეთ კარგად და მიხვდებით. კიდევ უფრო ღერაც გავდით მოსახლეობიდან და როცა მოსახლეობის 70%-ზე მეტი მოითხოვს მაჟორიტარულ სისტემას დეპუტატები გახდებიან კარგი გაგებით იძულებული რომ გაითვალისწინონ მოსახლეობის აზრი და მხარი დაუჭირონ პროპორციულ სისტემაზე. და მოსახლეობა როგორ უნდა მოითხოს გარდა იმისა რომ ხელმოწერებს აგროვებს, ანუ როგორ უნდა მოითხოვოს? არსებობს ძალიან არა ეს კვლევა, ეხლა თქვენ იცით რომ არის კვლევა ერთი, მაგრამ შემდეგი რომელიც რეალურად შემდეგ დგება არჩევნებზე და ასევე სხვა სექტორალურ მიმართულებით. ეხა აირას მონდა კითხვა დასმული აბდაგვარი სვენია ერთი ამოწურა ხომ ერთი კითხვა და სიამოვნებით გავცემ ჩვენ პასუხს. აირას კითხვა იყო დასმული სვენია თუ არა პროპორციულ სისტემაზე სისტემის არსებობაზე თქვენ რა თქმა უნდა ხა სვენია. სვენია იმასთან დაკავშირებით რომ თქვა სირიაში არის დაძაბულობა და საომარი ვითარება. ეხა ეს ნიშნავს იმას რომ მოფრია ხა რომელიმე თქვა იგივე სცენარი განვითარეს სადმე. რა თქმა უნდა არა კითხვას აქვს თავისი შინაარსი და ზოგიერთ თავის მიზანიც რა ჩანს სწორედ აი რა ეს კვლევაში. მაგრამ რეალურად კონკრეტულად გითხარით 113 ხმა დღეს როგორ უნდა მოაგროვოს და ნუ ერთი წელი დღეს არ ჭირდება ჩვენ 113 ხმის მოგროვება, ჩვენ ამისათვის ვემზადებით, ამისათვის ვამზადებთ საზოგადოებას. საზოგადოებას ჩვენ ჭირდება ახლა საზოგადოების ხალდაჭერა და საზოგადოებაში თემა გახდეს უფრო მეტად მოთხოვნადი და დეპუტატები დადგენილი ფაქტის წინაშე რომ გაითვალისწინონ მოსახლეობის ხალხი. ანუ საკონსტიტუციო ცვლილება არ ჭირდება, აი რა ამბობთ 113 ხმა არ ჭირდება. აი ეს განგვიმარტეთ უბრალოდ. მე ამას განვარტავ 113 ხმის მოსახლეობა თემა უნდა საზოგადოებაში გახდეს უფრო მეტად ჟღერადი ვიდრე არის დღეს. და რა საზოგადოებას არავინ არ უსვევს, თქვენ აღვიდებით. საარჩევნო სისტემებზე საუბრობს ყველა ექსპერტებიც, პოლიტიკოსებიც და არავინ არ ეკითხება ხალხს. თუ რა უნდა ხალხს? მოდი ვკითხოთ ხალხს. და უნდა მათ თუ როგორ უნდა მიიტანოთ ხალხის ხმა იმ დონეზე თქვენ კოლეგებთან რომ მათ შესაძლოა სცენარი ასე განვითაროს, მაგრამ ჩვენი მიზანი არის ჯერ მოაგროვოთ 200,000 ხმა და ასევე მოსახლეობაში ვიმუშაოთ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ მათი შინაგანი მოთხოვნა გაფხადოთ ჟღერადი და გასაგონი იმ ოპოზიციისთვისაც ვინც თქვათ რევოლუციური გზით აპირებს და ცდილობს რომ შემოვიდეს პარლამენტში ამ თქვათ ის საზოგადოება და არასამთავრობო ერთი ნაწილი რომელიც თავისთავად ხატავს ის როს არის მთელი მოსახლეობის და მთელი საზოგადოების დამოკიდებულება, რომ თითქოს და მოსახლეობა და საზოგადოება ითხოვდა პროპორციულ სისტემაზე გადასვლას. ეს არ არის სწორი. თქვენ ამბობთ, რომ ხალხის მარ მიშოვოთ, მაგრამ ძალიან ბევრი გამოკითხობა ქნანახი, სადაც მოსახლეობა საერთოდ არ იცის, ვინ არის მისი ოლქის წარმომადგენელი, მაჟორიტარი პარლამენტში. ეს ყველა ტელევიზიასა აქვს ვაკეთებული. ხშირად არის, ესაც არის ზოგჯერ რეალობა, მაგრამ ხშირად არის შავი პიარის ნაწილი, რომ საზოგადოებაში მაჟორიტარების დისკრედიტაცია მოხდეს, თუმცა არსებობს იმდაგვარი მაჟორიტარი, რომელიც არ მუშაობს აქტიურად მოსახლეობასთან და რა თქმა უნდა, მოსახლეობა შეიძლება დაბალი ცნობადობა იყოს. თუმცა როცა ამორჩეველი იძლევა ასეთ პასუხს, ის არ იცნობს მაჟორიტარს და არ იცის ვინ არის მისი მაჟორიტარი, მე ვფიქრობ აქ ამორჩეველსა პრობლემა, მაშინ როგორ აირჩიეს თუ არ იცნობს. ეს ერთი. და მეორეს, თუ ცნობადობა დაბალია მაჟორიტარი, თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ პარტიული სიით შესული დეპუტატების ცნობადობა მაღალია მოსახლეობაში? გამეცეთ ახლა პასუხი. უფრო მაღალია ლიდერების ცნობადობა ვიდრე მაჟორიტარი. ლიდერების ცნობადობა. ხედავთ რომ პარტიები ცნობადობა არ არის მხოლოდ ლიდერებზე დამოკიდებული და არა რა პროგრამას წარადგენენ, ესე რა იდეოლოგიისა. თქვენ ხედავთ ახლა ქუჩაში ასე ვთქვათ, სპექტს, ოპოზიციური პარტიების სპექტს, მაგრამ ისინი თვითონ აღიარებენ ქუშინოგულაო გააკეთა განცხადება, რომ ტოტალურად მიუღებელია მათი იდეოლოგია, მათი ხედვა ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებით, მაგრამ ისინი არიან დღეს. ისინი არიან დღეს ერთად და როცა ამ შემთხვევაში გამოეცლება ის საყდენი, რომ ამდენი პარტია უცხოთ ქვეყნის მართოს აღმოჩნდება, როგორც ზეთი და წყალი ერთმანეთს არის, სწორედ ახაა საფრთხე, რომ ისინი მაშინვე თავის ინტერესების განხორციელებას შეუდგებიან და იქ სწორედ ამ რყევას ვაო, სწორედ ამ ამორფულობას ვაო, კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბებას, როცა მხოლოდ ლიდერები და ზოგიერთი პარტიის სია იწყება ლიდერით და შემდგომი და ბოლო წევრიც არის ერთი და იგივე გვარი, ანუ ერთკაციანი პარტიები.
და აიგეთ სია პარტიების და თუ თქვენ 20% ჩავმეთვლით რომელი პარტიის რომელი ლიდერია გვარდა სახელს. მე რა თქმა უნდა დაფიქრდები ჩემს გადაწყვეტილებას. ბატონ დიმიტრი, ხომ არ ფიქრობთ რომ პროპორციული საარჩევნო სისტემის ხელისუფლებას ჩაგდება, იმიტომ ჩააგდო პროპორციული საარჩევნო სისტემა, რომ იცის, რომ არჩევნებზე წააგებს და ამიტომ ახლა ცდილობს ყველა ხერხი და ეს მაჟორიტარული სისტემა. არა, ამას აბსოლუტურად საფუძველი არ აქვს, რომ შეინარჩუნოს. არა, ამას აბსოლუტურად საფუძველი არ აქვს, შეგვიძლია გადავალოთ ესე უკვე რეალურ დამდგარ შედეგებს, არც ერთი არჩევნები ქართულოსებას არ წარუგია. აქ არ არის საუბარი ქართული ოცნების მოგება წაგებაზე, ამ თქვა მაჟორიტარი ვინ იქნება, ხა დიმიტრი ხუნდაძე, კახაუფრიაშვილი, თუ პეტრე პავლიაშვილი. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ქვეყნის სტაბილურობის გარანტია იყოს და არა გარანტირებული ყევადობა და ქაოსი შემდგომ პოლიტიკურ ცხოვრებაში ქვეყნისათვის და მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ მოსახლეობამ დააკომპლექტოს პარლამენტი, რომ წყარო ხელისუფლების უნდა იყოს ხალხი და ხალხ მოიჩეს კონკრეტულად ცნობადი სახეები, რომელიც მათთვისაც ცნობადია. და არა პარტიული ჩამონათვალი გრძელ გურცელზე და გრძელისი, რომელიც მათთვის აბსოლუტურად ამოუცნობია, რომელი პარტია, რომელი ვინ ლიდერობს, ან თუ ყავს საერთოდ ლიდერი, ან ეთიკაციის გარდა შემდგომი წევრი თუ მაინც არის, ან საერთოდ მინარია ამ პარტიების უკან. თქვენ იცით, რომ პარტიული სპექტრი სამწუხაროდ დღეს შვედთან ინდონეზე არ არის განვითარებული. То как бати программების ჭიდილი იყოს ან ფათ идеოლოგია ყარაქმე ჩამოყალიბებული. თქვენ იცით რომ არიან ადამიანები რომელს კვირაში ერთხელ პარტიებს იცვლიან. ანუ მათთვის არ არის თავი идеოლოგი, მათთვის არის ფონდა, თავისუფალი სკამი რომელ პარტიას ამოეფაროს, რომ იპოვოს ან ადგილი ან საკუთარი რეალური სახე, რომელიც ცნობადია მოსახლეობისთვის და ამოაფაროს პარტიას. ჩვენი მიზანი არის ის რომ მივახციოთ იმ შედეგს რომ მოსახლეობის წინაშე ყველა პოლიტიკოსი, მიუხედავად გვარის სახელის და პარტიულობისა, წარდგნენ მოსახლეობის წინაშე პოლიტიკურ სცენაზე და მოსახლეობამ არა ფარდის მიღო, არამედ პირდაპირ ერთი ერთზე გააკეთოს არჩევნები. ანუ რომ განვაკუთვნოთ, რომ ესეთი ინიციატივა თქვენ მაინც გეკნებოდა, რომ არა თქვენი ეს გამარჯვება, ბოლოსნაირი გამარჯვება, ამის გარეშე შეგეკება, თუ ამ გამარჯვებამ წარდა ხარისად და კითხე უკვე, მაგრამ მაინც რომ დააკონკრეტოთ ფეისბუქთან ოცნებით გამოთა და ბიზნესი რა მიშოთ. ამ საკითხებს თქვენ დაგვაპარაკეთ. პირველ საკითხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ქონდა საუბარი და იცით ეს არის დამალული. მეორე საკითხთან დაკავშირებით და სულად გასაგებად და გულწრფელად გითხრათ, რომ შეხვედრა არ მქონია. რა თქმა უნდა, თუ პირველი საკითხი ჩავარდებოდა, აუცილებლად დადგებოდა პონგვალი პირობის გარეშე მოსახლეობასთან უფრო აქტიურად მუშაობა და საკონსტიტუციო ცვლილების ამ რეჟიმში კიდევ უფრო მაღალხარისხოვანი მოთხოვნა. გუშინ წარადგინეთ თქვენი ინიციატივა და თუ ქონიეთ შეხვედრა და იმ სახის კომუნიკაცია ქართული ოცნების იმ ლიდერებთან, რომლებიც პროპორციულ საარჩევნო სისტემას უჭერდნენ და გუშინ ადევნები თვალყურს, გუშინ მე მქონდა ფონდ იმ დეპუტატებთან შეხვედრა, ვისთანაც ამს თემაზე ვსაუბრობდი. სატელეფონო კომუნიკაცია გქონიათ თქვენ ამ ინიციატივას? მე არავისთან, არც ერთ ლიდერთან. თუ ვიდა ჩავიტო გვარდა სახელები, უფრო ზუსტი იყოს შეპასვი, არც ერთ ლიდერთან არ ქონია კომუნიკაცია. თუმცა რა თქმა უნდა მე მახსოვრული და იმედის რომ ეს კომუნიკაცია შედგება. თქვენ მოეძახით განხეთქილებას თუ კი პარლამენტში კანონპროექტი შემოვა იმდოგა, რომელიც შესაძლოა გუნდის უმრავლესობა მას არ იზიარებს. მე გადახსენებთ ასეთსაც. მაგალითად, ნარკოტიკების კანონმდებლობასთან დაკავშირებით დეკრიმინალიზაციის თაობაზე. არათუ გუნდში შეთანხმებული იმ კომიტეტის ინიცირება იყო, რომლის კომიტეტის თავმჯდომარის პირველ მოადგილესაც მე წარმოვადგენ, თქვენ ის რომ კატეგორიული წინააღმდეგი ვიყავი და კომიტეტზე მიზეზი მისი დამოკრუჭების ვიყავი მე და ჩემი თანამოაზრეები. პარლამენტი არის სწორედ ის ადგილი, სადაც უნდა პოლიტიკური ჭიდილი იყოს, სადაც შესაძლოა გუნდშიც იყოს ასთა სხვადასხვაობა. ეს არის პოლიტიკური ცხოვრების დაგების და წესების განსაზღვრის ასპარეზი და არა ქუჩაში მომგონებული. კრიზისი არ არის გუნდში? არავითარი კრიზისი არ არის გუნდში, რა თქმა უნდა. თქვენ გახსოვთ ჩემი განცხადებები, როცა უნიკალურ პროექტის ჩასაგდებას, რომელიც ჩავაგდეთ, ვემზადებოდით, მე გავაკეთე განცხადება, რომ ჩვენ ამაზე ვიღებთ პასუხისმგებლობა, ვიცით რომ იქნება რყევები გუნდშიც, ქუჩაშიც, მაგრამ ჯობს გრძელვადიან პერსპექტივაში ქვეყანამ სტაბილური ცხოვრება გააგრძელოს, ვიდრე ჩვენ დავაყოფილდეთ ან თვალი დაფუჭოთ ან მოვერიდოთ მოკლევადიან ასეთ რყევებს. მთავარია ქვეყნის ინტერესები და არა ის, ვინ თქვა მშვიდად იქნება დღეს და ვინ რა გზით შეაქცევს პარლამენტში. რა შეიძლება შეხვედრებს, თუ დაიწყოს შეხვედრები მოსახლეობასთან და ხელმოწერების შეგროვებას, თუ დაიწყოს?
კი, არაფერს მოსახლეობასთან დაიწყო შეხვედრები, თქვენ ხედავთ რომ დაიწყო შტოლმი ფაქტიურად დეპუტატებზე, გარდა იმისა რომ შტოლმი არის ყველა საჯარო ასე ვთქვათ ინსტიტუტზე. ეს აბსოლუტურად მიუღებელია სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება ჩვენთან არის დაცული, ეს არის ჩვენი თქვენთან და საზოგადოებასთან ერთად მონაპოვარი 2012-ის შემდეგ. ეს არასოდეს არ შეიცვლება, ეს იქნება დაცული, მაგრამ ასევე დაცული იქნება კანონი, ის დარღვევს კანონს, მას მოუწევს კანონთან ურთიერთობა. სასამართლო გადაწყვეტილებებს ახლა რა თქმა უნდა ზოგი ვიღაცას მოწონს, ზოგი ვიღაცას არ მოწონს, მაგრამ ეს არის სასამართლო გადაწყვეტილება. ჩვენ უნდა მივაჩვიოთ, ჩვენ რა სამართლებრივ სახელმწიფოში რა თქმა უნდა, გარკვეულ საკითხებს დევს ემოცია, მაგრამ არ შეიძლება ემოციური კოდექსით სამართლიანი ხო ხო სამართლის გუშინდელი გადაწყვეტილება აქციის მონაწილეები რომ დააკავა და პოლიციელებს მტკიცებულებების სახით წარდგენილი რო ქონდათ ტელევიზიიდან ამოჭრილი დრონ გადაღებული მე არ ვიცი მე არ ვარ არც პროკურორი არც მოსამართლე არც ადვოკატი რო ვიყო ერთი მეორე ან მესამე მაშინ მე უფრო მეტი ინფორმაცია მექნებოდა მაგრამ კიდევ ხო სასამართლო გადაწყვეტილება ეს არის სასამართლო გადაწყვეტილება თქვენ გახსოვთ იბდაგვარი მასშტაბური და პოლიტიკასთან სიახლოვეს გადაწყვეტილება, როცა თავიდან ბოლომდე პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ჩათვალა ოპოზიცია და შემდეგ სტრასბურგმა ასე ვთქვათ დაადასტურა ქართული სასამართლოს სამართლიანობა და ესაც მათთვის იყო არმოსაწონი, დასაწუნი და შემდეგ იყო იმდენად ბრალდები, თვითონ ახაც რაიმე ინტერესი იყო ზარები, მოსკიბები, შანტაჟები და ასე შემდეგ. ეხლა თუ ჩვენ ოპოზიციას მიყვებით მათი სამართალი ბოქლომსა და ჯარს არ სილდება. ამიტომ დაანებო ბოქლომებს და ჯარს შემოიდება. სამართლებრივ დაფასებაზე ოპოზიციის საკითხი თარგმნის დავა, პოლიტიკური დავა და განწყობები იქიდან მიაგურდია. სამართლებრივ დაფასებ პროცესებს, საზოგადოება აფასებს. ამას და არის ჩვენ ოპოზიციის საკითხი თარგმნისაუბრებით. ფაქტი ეს არის იმას გეუბნებით. რადგან კანონიერია მოსამართლის გადაწყვეტილება, რომელიც მტკიცებულებს არის ზიარებს. თუ მოსამართლის გადაწყვეტილება უკანონო დავაშვია. მოსამართლის პასუხი ჩდება ეს საზოგადოებაში, რომ არის პოლიტიზირებული ეს პროცესები და არის მართული ხელისუფლების მიერ და არის დაშინების ცდელობა ხელისუფლების მხრიდან. რადგან კიდევ ერთხელ ვამბობ. რა თქმა უნდა, ყველა საკითხი შესაძლოა ეძებოს შავი ლაქები. მაგრამ სასამართლო გადაწყვეტილება არის კიდევ უფრო სასამართლო გადაწყვეტილება. თუ ადვოკატი ან თქვა თვითონ ბრალდებული ცდილის რომ ის უფლებები ილახება, არსებობს ზერკო ინსტანციები და კიდევ უფრო მეტი შესაძლოა ეს ქართულ სასამართლო სისტემას გასდეს და ასეთი შემთხვევები ყოფილა და არაერთ თქვა დაუდასტურებია თავისი სიმართლე. თუმცა სტრასბურგში წარდგენილი საკითხები განსაკუთრებულად მათი დაგეგმება შეცვლილია და სახელმწიფო დიდწილად ასეთ შემთხვევებში გამოდის გამარჯვებული და სასამართლო ხშირად ბოლო პერიოდში მითხრობს და აღიარებს რომ ქართული სასამართლო არის სამართლე. თუმცა რა თქმა უნდა უკეთესის ჯობს. მე ვერ ვიტყვი რომ ქართული სასამართლო არის საუკეთესო, მაგრამ ჯობს იმას რაც იყო. სწორედ ამიტომ პროცესი დღეს პარლამენტში მიდის, რომ სასამართლო იქნას უფრო მეტად დამოუკიდებელი, უფრო მეტად დაშორებული პოლიტიკას და აჟიოტაჟის შეკრას და წინასწარ თქვა რაღაც დიაგნოზებს და მკითხაობას უსაფუძვლოს მითუმეტეს. ჯობია აი ნახოთ ახლა თქვა პარლამენტი რომელ მოსამართლეს დაუჭერს ხარს. ბატონ დიმი, წერა კითხე, თუმცა არ გიპასუხეთ კონკრეტულად. რომ მითხრათ, რო ის დაიწყო მოსახლეობის კონსულტაციები და ასევე შემოწერების შეკრება სულიწაცა კონკრეტულად. ხრა. კი, ამას აქვს თავისი მეორე კითხვაც მეკნება თუ შეიძლება. ოპოზიციის მხრიდან ამ დღეების მოგზაურობის კონსულტაციები ხომარ დიდმოთ და ხომარ ფიქრობთ რა მე ექსესები იქნება და პირველი კითხვა, ანუ როდის ვაპირებთ კონსულტაციების შეკრებას, ამას აქვს თავისი პროცესუალური თავისი ასე ტექნიკური მხარე, პროცედურული. ჩვენ სწორედ ეს საქმე გავაკეთეთ გუში, როცა შევხვდით შესაბამის კომიტეტის თავმჯდომარეს, საპროცედურო კომიტეტის გულისხმობ. და პროცედურა არის ამდაგვარი. ჩვენ უნდა წარმოადგინოთ კანონპროექტი გამარტივებით ბარათით. სწორედ ამ დროს უნდა დავარეგისტროს საინიციატივო ჯგუფი, რომელთა მინიმალური რაოდენობა არის 10 ადამიანი. შემდეგ ბიურო იღებს წარმოებაში და დაავალებს საპროცედურო კომიტეტს რომ განიხილოს. მას აქვს ერთპირიანი ვადა, რის შემდეგაც
ჩვენ უკვე ვიღებთ იმ საჭირო დოკუმენტებს, რითიც გავდივართ უკვე მოსახლეობაში ჩამოწერების მოსაგრძნობლად. ჩვენ ამისთვის გუშინ დავიწყეთ მზადება, არც ერთი დღე არ ჩაგვიგდია და ამ პროცესს რა თქმა უნდა გავყოთ. მეორე კითხვა რა არის? მეორე კითხვა ეს ესეთთან დაკავშირებით თვილოდებით ოპოზიციის ოპოზიციისგან მე კარს არ ამზადებდი ბათუმდესი ნაწილისგან, რომ წინა ხაზზე პრაქტიკულად არის სწორედ ის დესტრუქციული ძალა. თქვენ ნახეთ ახლა იმ რამის მოვლენებს, როცა ბლოკირება საკეთებდა უმაღლეს საგამოძიებო ორგანოს და ყველა სატელევიზიო არხში, ყველა სიუჟეტში, ყველა ეკრანზე წინა ხაზზე იყო სწორედ ის ცუდა ცნობადი სახეები, რომელთა გამოსაც ის ხალხი პრინციპში არ მივიდა. თქვენ ნახეთ, რომ 30-ა პარტიამ შეაგროვა, ისაც შეაგროვა. თუმცა რა თქმა უნდა, მე მოსახლეობის უდეს ნაწილს, გარდა იმ ლიდერებს, რომელიც ყოველთვის დესტრუქციაში არიან თხილებული და წინა ხაზზე, მე მას პატივისცემას ჩვენ მივეჩიოთ საწინააღმდეგო აზრის პატივისცემასაც. მიუხედავად იმისა, ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს, ჩვენ და მივეჩიოთ იმას, რომ იყო კონსტრუქციული და არის ბილსი ყოლობა, რასაც ვწმენდით ისევ ამ დესტრუქციული ძალის ლიდერების მხრიდან. აბსოლუტურად უხამსი სიტყვები, საზოგადოებას ესაუბრებია და ესაუბრებია რაღაცა ქუჩური ენით, შეურაცხყოფელი ენით. რა თქმა უნდა, მაგრამ მე სიკეთეს არ ველი და სწორედ სიკეთეს რომ არ ველი, სწორედ ამიტომ დავამკვიდრეთ ის კანონპროექტი, სადაც ამ უბედურებაში, რა თქმა უნდა, მათი როლი მნიშვნელოვნად იზრდებოდა. სწორედ ეს იყო ჩვენი გადაწყვეტილების ძირითადი, რა თქმა უნდა, მიზეზი და ძირითადი მიზანი. ადამიანები, თქვენი განსაკუთრებული აქტიურობით ჩავარდა ეს სახელმწიფო ცენტრების პაკეტი და მიცით, თან საჭიროა თანამეგობრობა.